ვისაუბრებთ მეტროპოლის შეთავაზებაზე საქართველოს ნაკრების გულშემატკივრებისათვის გამარჯვებით და ევროპაზე გასვლით მიღებული დადებითი ემოციები უძრავი ქონების სექტორსაც მისწვდა და საერთო ზეიმს ახლა განსაკუთრებული აქციებით უერთდება. ნებისმიერი პირი, რომელიც ქავთარაძის ქუჩაზე მდებარე კომპლექსში ბინას შეიძენს, საქართველო ჩეხეთის თამაშზე გასამგზავრებლად სამდღიანი საგზურით დასაჩუქრდება. ჩვენ თქვენთან ერთად მოვისმენთ ახლა პირობებს და შეთავაზებების დეტალებს სტუდიას მამუკა იმედაშვილი, მეტროპოლის გენერალურ დირექტორის მოადგილე შემოუერთ და საქმიან დილას სტუდიას დილამშვიდობის. დილამშვიდობის. გამარჯობა სამუკა. კარგი, დავიწყოთ თვითონ ამ თემით. ანუ გადაწყვეტილების мотиваცია გასაგებიც არის. ყველანი ნაწილი ვართ იმ არაჩვეულებრივი სიხარულის სახალი, რომელიც მოყვება დღემდე ვიდრე 26 მარტიდან. რამ გადაგაწყვეტინათ ესეთი მნიშვნელოვანი საჩუქარი გაგეთებინათ მომხმარებლებისთვის და აღწერათ თვითონ ამ საჩუქრის? კი, ზოგადად მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენ მეტროპოლი ძალიან დიდი გულშემატკივრები ვართ ჩვენი ეროვნული ნაკრების და ისედაც კომპანია ყოველთვის ცდილობს და მომავალშიც ვეცდებით, რომ ყველა იმ ადამიანს თუ ადამიანების ჯგუფს, რომლებიც თამამი და გაბედული ნაბიჯებით თავისი ბიზნესკენ მიიწევენ, ყოველთვის გვერდში დაუდგეთ და მხარი დაუჭიროთ. ერთის მხრივ ვფიქრობ, რომ ეს არის ხარდაჭერა პირდაპირ ვთქვათ ჩვენი ბიჭების მიმართ და ჩვენი ფეხბურთელების მიმართ, რომლებმაც ვფიქრობ, რომ საფუძველი ჩაუყარეს ჩვენი ჩანაფიქრების ასრულებას. ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან დიდი წარმატება უკვე ესე ვთქვათ დაიდო, თუმცა დარწმუნებული ვარ, რომ ყველაფერი წინ არის და ბევრი წარმატება კიდევ წინ გვექნება. ხოლო მეორეს მხრივ ვფიქრობ, რომ ეს არის შესაძლებლობა ჩვენი მომავალი მობინადრეებისთვის, რომ ამ მნიშვნელოვანი ფაქტის თანამონაწილეები გახდნენ, იმიტომ რომ ვფიქრობ, რომ თუ მათი შესაძლებლობა, რომ გერმანიაში, გერმანიიდან ესე ვთქვათ უგულშემატკივრონ ჩვენს ბიჭებს და თავი აგრძნობინონ და ყველა მეთა თავი აგრძნობინოთ როგორც საკუთარ სახლში, ძალიან მაგარი იქნება, იმიტომ რომ ნახეთ ყველა რა მაგარია სახლში გულშემატკივრობა, სახლში ყოფნა და სახლში თამაში, ესე ვთქვათ, და ეს კიდევ გვინდა რომ გამეორდეს ეს ემოცია. მამკო, მათვისაც სურთ ერთი რომ ქავთარაძის მეტროპოლის პროექტში იცხოვროს და მეორე მიიღოს ეს შეთავაზება და საჩუქარი, რასაც კომპანიას თავაზობს, რომ აღწეროთ ჩვენს მაყურებლებს, რას მოიცავს ჯამში ეს საჩუქარი და დარწმუნებული ვარ იმ სრულ პაკეტთან ერთად, რომელსაც თავაზობთ, დამატებით ბენეფიტებიც მოყვება. კი, რა თქმა უნდა, მოკლედ პაკეტი გულისხმობს სამდღიან საგზურს გერმანიაში, საქართველოს ჩეხეთის თამაშზე დასწრებას, რა თქმა უნდა, დასასწრებ ბილეთს ორ ადამიანზე, საგზურ ფრენას თბილისი ჰამბურგი თბილისი, ტრანსფერს, სასტუმროში განთავსებას და ასევე ჩვენ ვაპირებთ, რომ ჰამბურგში მოვაწყოთ ისე ვთქვათ ღონისძიება თამაშის შემდეგ, სადაც დარწმუნებული ვარ, რომ ყველანი ერთად აღვნიშნავთ კიდევ მორიგ გამარჯვებას და გვინდა რომ აქაც ამჯერად ჩეხეთს. ამჯერად. რამდენი ხანი გაგრძელდება ამ აქცია? ერთი კვირაა რაც დავიწყეთ აქცია და მოხარული ვარ ძალიან, რომ ერთი დასაჩუქრებული უკვე გვყავს. აქცია გაგრძელდება თვის ბოლომდე 31 მაისის ჩათვლით და იმედი მაქვს, რომ ბევრი ჩვენი მობინადრე დაესწრება გერმანიაში ჩვენი ბიჭების თამაშს. ვიდრე საუბარს დავასრულებთ მაყურებლებს, ისიც უთხრათ თუ რა ეტაპზე არის ახლა ქავთარაძის მეტროპოლის პროექტი, მიმდინარე სამუშაოები ჩვენ მასაქმენმა მაყურებელმა კარგად იცის თუ როგორ დაიწყოთ, თუმცა რა არის ახლა გაკეთებული უკვე და როდის შეუძლიათ რომ და რა პირობებით შეუძლიათ რომ ასევე შეიძინონ ბინა ქავთარაძის მეტროპოლში? კი, აუცილებლად ამ ეტაპზე ხიმინჯების სამუშაოები მიმდინარეობს, ამ სამშენებლო პროცესი დაწყებულია. ხო, პროექტი ასე ვთქვათ მოიცავს 25 სართულიან კორპუსს, როგორც მოგიხსენებათ. ამ პროექტს რაც გამოარჩევს და ყოველთვის ხალხს უსვავ ხოლმე, ეს არის დიდი გამწვანება, 1 ჰექტარი რეკრეაციული ზონა, სარბენიბილიკების მოედანი, საბავშვო ბაღი და ასე შემდეგ. და ხო, პროექტის ხანგრძლივობა არის 3 წელი, 2026 წლის ბოლოს, ან დეკემბერს უკვე ჩაბარდებათ ჩვენს მობინადრეებს თავიანთი ბინები. აღნიშნული პროექტი, რომელიც ახლა მინდის პირდაპირ ეთერში და ჩვენი მაყურებელი თვალყურს ადევნებს, მამუკა, ეს ამ პროექტთან დაკავშირებით არის თუ არა კავშირი პირდაპირ ბინის შეძენას და გულისმობ ეს, ხო, ეს არის ჩვენი ქავთარაძის საფეხბურთო მატჩზე დასწრების შესაძლებლობაზე. კი, ხო, აი რაღაც მოედანიც გამოჩნდა და რაღაცნაირად კავშირში არის, რა თქმა უნდა. კი, და ხო, ეს არის ის სივრცე, სადაც ვფიქრობ, რომ ყველასთვის ის კომფორტი იქნება, რომელიც ჩაიფიქრეს და ყველა შევთავაზებთ, ბევრ ჩვენ მობინადრე შევთავაზებთ ამ სიამოვნებას. და ბიზნეს შეძენის შემთხვევაში ამ პერიოდში იქნება სწორედ ეს ორკაციანი საგზური, ასე თქვენ ბრძანებით. კი, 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 31 მაისის ჩათვლით. კარგი, მეტროპოლს წარმატებები საუკეთესო სურვილებით. მამუკა, კი მოვიკითხეთ ადგილზე და მთელი მეტროპოლის გუნდს მოკითხები საუკეთესო სურვილებით და წარმატებები.
პრეზენტაციას პირადად ხორციელად ვერ დავესწარი, მაგრამ ვიცი რომ ყველაფერი საუკეთესო თმიდის იმ პასუხისგებლობით, რაც ამ გუნდს ახასიათებს, საკუთარი პარტნიორების, ბენეფიციარების და კლიენტების წინაშე და დარწმუნებული ვარ, მორიგ მნიშვნელოვან პროექტს დადებენ დედაქალაქის და მთლიანად დეველოპერული სექტორისთვის და ინდუსტრიისთვის. წარმატებები, ურმესი მადლობა მობრძანებისთვის, მამუკა იმედაშვილს, მეტროპოლის გენერალური დირექტორის მოიგდეს.